კურიოზი, მოდი ახლა კარგი, მოდი ცოტა გავიხსენებ. აი, როცა კურიოზზე მიდგება ლაპარაკი, ყოველთვის მახსენდება ეს ფრაგმენტი და რატო მახსენდება, არ ვიცი ჩემი ცხოვრებიდან, ეს მოხდა სხვათა შორის ერთად ვიყავით გასტროლზე უკრაინა გერმანიაში გასტროლი ქონდა ძველ სახელმწიფო ანსამბლს 2000 წელია 18 წლის ბიჭი ვარ. რავი ვიდეოებს თუ უყურებთ 2000 წელია არ დამავიწყდება ძველი სახელმწიფო ანსამბლის ხონებული სამსონ დოღონაძეა მაშინ თავა ისა დირექტორი ენვერ გუჯაბიძე აც გარდაცვლილი სულ რაღაც 2 თვის გარდაცვლილია თავარი ქორეოგრაფი და გასტროლზე ვართ ახალგაზრდა ბიჭები ვართ სახელმწიფო ანსამბლი წასულია ესპანეთი გერმანია უკრაინა ეს სამი ქალაქია გადამბული პირველი ჩვენი გასტროლა ჩემი პირველი გასტროლია 18 წლისა ვარ წელიწად ნახევარში გასტროლი მომიწე ეგრევე სასტავში მოკიდა 2000 წელია და 2000 წელია არა ნამყოფი ვარ იტა 97 ბევრი ევროპა მაქვს მოვლილი მაგრამ არა სახელმწიფო ანსამბლი სხვა ანსამბლებთან ერთად და ჩავედით საარბრუკენში ესპანეთიდან ფესტივალიდან წავედით საარბრუკენში ძალიან მაგარ თეატრში უნდა გქონდეს კონცერტი მაგრამ ჩავედით 2 დღით ადრე და ეს კონცერტი არის კომერციული სადაც კარგად გამიგებთ ჰონორარი მაშინ 50 მარკა იყო რა დამავიწყებს პირველი ჰონორარი იყო ასე რომ ვთქვა სახელმწიფო ანსამბლიდან გამომდინარე ერთი კონცერტი გვაქვს ძალიან სერიოზულ დარბაზში ჩვენს მე ერთ კვირაში რივერდასი უნდა იცეკოს იგივე კონცერტზე იგივე ნუ ერთ სიტყვით მოცეკვავისთვის სული ჰაი კლასია იმისთვის რომ ვიცეკოთ მაგრამ სანამ იქამდე მივალთ არც ფული გვაქვს კაი გაგები და 2 დღით ადრე ჩავდივართ გერმანიაში ბატონი ირაკლი ჭელიძეც იმ გასტროლზეა ჩავედით და ძველი თაობაა ჩვენ ახალგაზრდები ვართ ირაკლი ჩემზე 2 წლით უმცროსია 20-ის ირაკლია 18-ის მე ვარ და რამდენად ვიდეოებს ასუყურებენ ზუსტად არ ვიცი მაგრამ ჩემ Facebook გვერდზე რომელსაც მე ნაკლებად ვიხმარობ ხანდახან იდება ჩემი ნადირობის და თევზაობის ვიდეოებიც და ძალიან მიყვარს თევზაობა ნუ როგორ გითხრათ აი თუ კი ვინმეს ჩემი ქორეოგრაფია და ჩემი ცეკვა მოწონს, ჩათვალეთ იმნაირად თევზაობა. ნებისმიერ თითქმის სტილს, ბევრი სტილია თევზაობის და ბავშვობიდან პირველი კლასიდან მასაც მამაზიარა და ნუ დღემდე ახლა ერთ ოთახში რო გახვიდეთ, იქ თუ რამე დაინახეთ, ჩემი ანკესები აწყვია. ერთ-ერთ დარბაზში. დედა ცეკვის მიმართულებით მამა თევზაობს. კი. ხო და ჩავედით საარბრუკენში, მივედით ვინ გვიშვებს. ჩავედით 2 დღით ადრე, არავინ არ გვიშვებს. სასტუმროში 2 დღე უნდა ვიყოთ კუჩაში. კაი გაგებით ავტობუსში. ავტობუსი გაჩერდა საარბრუკენის, ანუ ქალაქის შემოსასვლელში. და ამ ქალაქის შემოსასვლელში არის უზარმაზარი დიდი აბრა. და იმ აბრასთან გაჩერდა. ეს აბრა რაში გამოგვადგა? მე მომავალში ახლა ამ ამბავს მოყვება ყველაფერი და წინ არის ულამაზესი პარკი. პარკი არის ძალიან დიდი ტბები ხუთვარსკვლავიანი შიგნით სამი სასტუმროთი, სასეირნო ადგილებით, ტრედებით, გედებით, ტბები, იხვები, ნუ ყველაფერი, აი ფლორა და ფაუნა იმნაირი, მართლა სამ ადგილას უკვე ევროპა შემოვლილი მქონდა, იტალიას ნანახი მქონდა, მაგრამ ის პარკი დღესაც მახსოვს ალბათ, რატო მახსოვს გადაც. ემოციები. ხშია. რა გინდა როქნა დავდივართ ფეხით ამ პარკში და მივდივართ უყურებ ახლა ხალხი ჩვენ გშია ჩამოვიდა იქ პენსიონერი ხალხი ასეინებს ზოგი ძაღლს ასეინებს ზოგი რავი კატა ზოგი ასე პადრუჩკით გამოდებული რო იტყვიან სეინობენ და მოაქვთ ასე პატარა პურები და ტრედებს უყრიან ზოგი წყალში სროულობს ბატებს და გედებს აჭმევს და ჩვენ გშია და ყველაზე მეტი თავი რა დამახა იქ ვინ არაფერს არ მოკლავდი რა თქმა უნდა ნუ იფიქრებთ ნადირობაზე პირველ რიგში იფიქრებთ ახლა თევზაობაზე და ესე პულსო ჩააგდებენ ამ ტბაში უყურებ თევზი ამოცურავს ეს კაის ნიშანი იმიტომ რომ თევზი იკვებება მაგ დროს ანუ კორმს ვეძახით რიბაკები ეს გადაუყრიო თევზი თუ მასე რეაგირებს იქ ბლომად არის თევზი მოდი ასე ვიტყვი ხუთაისურად გავჩიტე ახლა ამის დაჭერა არ გინდა? თან გაბლატავებული თევზია რა ვინ არის? გაბლატავებული თევზი კი არა, გაზუნუქებული ქვია, მაგნაიტოს. და მე ახლა წავიდა საპური არა მაქვს. არაფერი არა მაქვს, აი ასნასკა რო იტყვენ არაფერი, არც კორმი მაქვს, არაფერი არა მაქვს და მოვიფიქრე ესეთი რაღაცა, მოდი მეთქი ვცდი მეთქი, ჩავაგდე ფოთოლი, ფოთოლზეც კი რეაგირებს თევზი. ესეთი თევზი ამოვა, რაღაცას გასინჯა, ფოთოლი არ მოეძრა, ფუ, დაიძახე გადმოაგდო.
დათო მყავს ზმაკაცი გუბელაძე. ხო და დათო მე უთხარი იმასაც მაგენ თევზაობა კი არის, მაგრამ ამ ყოლი ტიპი იყო ბავშვობიდან ერთად გაზრდილები ვართ, პირველი კლასიდან ერთად დავიწყეთ ცეკვა, დღეს არ ცეკვავს. ხო და მე ამ ყოლია და მე უთხარი შია ხო თევზი მე უთხარი უეჭველი ვიცი დათო რო დავიჭერთ მე უთხარი და ბიჭო ანკესიო რა გვაქვს ანკესი არა გვაქვს მე უთხარი მაგრამ მოდი ერთი გოგუებს უთხრათ ხო გვაქვს ნევსები რაღაცები მე უთხარი და ახალ უხზე რაღაცას თქვენ ახევარ რომ მიდიხარ გჭირდება ხარ რაღაცა გაგეხა გამოგეხა თუ მოგცემენ მე უთხარი მივიდა და 3 ცალი ნევსი მოიტანა ნუ ეს ნევსი გავახურე სანთებელათი შევეცადე მომეხარა და კაუჭის ფორმა მიეხო ამ ზაფი გაუკეთე და მოვიმბი თითზე რა ესეთია დაგრძელება მივეცი ამას და ტბებზე იყო ასეთი შესასვლელები ანუ ტბაზე გადაწეული ცოტა ერთი 10 მეტრით შეხვალ ტბაში და ტბაზე ხო ეგეთი ვერსიები აქვს რამოდენიმე ხო და ახლა პურის მოპოვება არ გინ პური არ აქვს მართლა არ აქვს მართლა გადაო მართლა პური არ არის და პური არ არის რომ ხო იმა საღამოს იქნება და ეს დილას ხდება ეს ყველაფერი და საღამომდე ხო გინდა საჭმელი და მოვიფიქრე რა და ნუ ერთი სიტყვით ხო უყრიან ამემგენს ჩიტებს ტრედებს აჭმევენ და როგორც კი ესენი გაივლიან და ეს ტრედები აგძელებენ ამის კენკვას გავიქცევით მე და დათო გუბელი და უზაღი დააფრინდება ეს ტრედები შეიძლება მოვბოჭავთ ესე პატარ-პატარას ნუ ერთი 10 ზახოდი ეგეთი რო გავაკეთეთ პატარა ესეთი რა იტყვიან ესე მოვაგროვე რომ ეს ცოტა წყალი დავასხე და რიბაკები თევზე ვისაც უყვარს მოვზილე რომ ეს ცომად გადამიქცია მე პატარა შარიკი გამეკეთებია ბურთულა და ნევსკავზე გამეკეთებია. ნუ შევძელი და ნახოთ ახლა რა გამოგვივა და გავედი ას. და ხვდები რომ არავინ არ თევზაობს და თევზი დაიჭერ თუ არ დაიჭერა, რა ვიცი ქუთაისლები ვარ. ნუ არავინ არ თევზაობს, ფაქტიურად არ იჭერს ამ თევზს, არავინ ვერ იქნებოდა იმდენი და ჩავყავი ასე თითი ჩუმად. და ვითომ ვერ მიყურებს ვერავინ და თითის ჩაყოფა და ჩემი ხელის ქვევით გაკაჩვა ერთი იყო ეგრევე. რო იტყვიან დაკრა გემრიელა და ამოვართ ცებ ძაფითიძე მაქვს მოჭერილი და სიამხედაზე გავუში პავადოქს ვეძახი ჩვენ სადავეს რა ქართულად და ეს რო ამოვარ და ამ ხელათევში დავხედე კარასი ანუ კარჩხანა ქართულად რუსულად მას კარასია კარჩხანას ვიტყვი დეკორატიული წითელი ანუ ბუნებაში ეგ არის ყვითელი უცებ გაიჩიტა წითელი კარასი მეთქი მინდა ეს არის ფერს და იმან ანიშნულობა ახლა და როცა ამდენი ხნიან გასტროლზე მივდიოდით, ყოველთვის გასქურა რაღაცა ესე დავქონდა რომ აი ყველგან დრაივზე გააჩერე, ყავა იყიდა, აი საშუალება მაშინ არ იყო ნამდვილად ჰოთ-დოგი გვეჭამა რაღაცა და გასქურა დავქონდა, მივქონდა აი კილგაშპროტი, რაღაცა ეგეთები, კონსერვები, რომ ჩვენი ხელით ვაკეთებდით და სხვათა შორის გემრიელად გამომდის, მაგნაი რაღაცების კეთება და გაზი არის, ტაფა არის, ვიცი. იქნებ ცხიმიც იყოს, მაგრამ რო შევუყვე ერთი ხო დავიჭირო, უკვე ფიქრობ, როგორ შევწვა თევზი. და ნუ ერთი სიტყვით მე და დათო მთელი 1-3-4 კაცის დახმარებით დაახლოებით გაიგოს ახ გერმანიის თავრობა მაშინდელმა არ ვიცი ასმიზა ერთი 50 ცალი დავიჭირე. მარტო დავიჭირე და შეხედე რა ხარიელებია თუ 50 ცალი დავიჭირე თან რა ხდება ამას დაცვა დაყვება აი რო იტყვი შემოვლითი ვარიანტი რო არის დაცვის ხო ეწება დაცვის სამსახურს ხო ეტყობა რაღაცა აუდას უნდა იცავდეს ანუ იცავენ წესრიგს და რაღაცა რო ვიღაცამ რაღაცა არ გააფუჭოს თევზი არ დაიჭიროს ხო თევზი არ დაიჭიროს რაღაცა მე არ ვიცი ეს ყველაფერი და დავიჭერთ რაღაცაში ასე ჩაიყრიან ბიჭები და მიაქვთ ავტობუსი გზის მეორე მხარეს სავალი გზის მეორე მხარეს და დიდ აბრასთან ერთად თქო აბრა წარმოიდგინეთ როგორი მარტო ზევითი არის აი აქიდან ეწყებოდა 5 მეტრიანი ანუ ზევით აწევლია როგორც ფარდა ჩათვალეთ რა ფარდას რო ეძახე და ფარდას ავტობუსით გასდეს ფარდა ავტობუსი ფარდა აქ არის და კაი კუთხია თუ რამეს აფუჭებ რო იქა კუტოკი ეგრე თქვა ხო და ეხლა ინდონეზიაშიათ მაშინ გოგონები ეხ ქალბატონი ია ესვანჯია სახელმწიფო აკადემიური ასამბლეის ქორეოგრაფი ქალბატონი ია ნინო ადამია და ის თაობები რა ჩვენზე უფროსები რომ ია არ ჩართულ ამ საქმეში ეს ნამდვილად მახსოვს და ცხონებული დათო აბულაძე მისი მეუღლე და დათოზე მინდა მოვყვი ახლა უცებ გადავალ ამ ყველაფერზე და ეს დავიჭირეთ
გოგოებს უთხარით, მე ვუთხარ, ჩვენ დავიჭერთ, უკვე რომ მივიდა და თუ გავარჩიეთ, ჩვენ გავარჩიეთ, ოღონდ შეჭვით. რა პრობლემა, ყველაშია, მთელ ავტობუსია, ვინ არ შეჭამს, თევზია, თევზები. ნუ ეს საღამო და შეიწვა გემრიელად, პურიც მოვიდა მოგვიანებით და ახლა რარიბაკი ხარ მაშინ თუ კი შენი ულუფაპური, მაგრამ ხვალდილისთვის. გადავდები, კიდე დავიჭერთ ვინო, მეორე დღეც იქა ვარ და მესამე დილას გვიშვებენ სასტუმროში და თიჩაყობა მოვა. თიჩაყობა ამოღაკ, თიჩაყობა მოყავ. კაი, ეს დაონახდით, მოდი გემრიელად შევირგეთ ეს ჩვენი სადილი. მოდი ახლა ვარემ საღამოსთვისაცო იყოსო რა და საღამოსთვის იყოს კარგია. გავდივარ, არ დამავიწყდება, გავდივარ და ახლა მოდი დანაყრებული აღარ მინდა ხთევზაობა. და სკამეიკაზე ზის ვიღაცა ესე ჩუმად. ასე შვება ხელს. მეთქი, რას უნდა აკეთებდეს, თვალი გავაპარე და ძუა. წყალში აგდია, გადაგდებული აქვს და ასე აკაჩავებს. ორის ხედან. უკნიდან გაუარე რუსული საუბარი. მეთქი. აული, ჩამოული და ერთმანეთს რუსულად ეუბნებიან გონია ჩვენ გვადევნებს თვალყურსო. ნანას მოტრიდო. ერთი გუნება მეორე. შენ გესმის რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რუსული კარგად მესმის და კარგად ღვთისმსხალობ სკოლაში ხო გითხართ, კარგად სწავლობდით მეთქი. მეორე ჩამოვლაზე რო ჩამოუარე მოყავს რაღაცა. მოყავს აღო ჩუმად რაღაცას აკეთებს, მაგრამ მეთქი ახლა ეს ჩუმად რატო აკეთებს? მე ვიჯექი აგე წყალში და ვიჭირე 50 წელი დავიჭირე თევზს რატო აკეთებს მე ჩუმად, მაგრამ საქმე რაში ყოფილა? ეგერე წოდებულ ზაკიდუშკას რა რუსები ეძახიან, გადააგდებს, ცოტა დიდ პურს, მე ხო ცოტა მქონდა, დიდ პურს გადააგდებს და ჩუმად აი თევზი. ანუ შორსროულობს ამას ყველაფერი აქ ამისთვის, ჩააგდებს და უკრაინელები. ორი უკრაინელი კიდე შაუარი და ვეუნებს საღამოსვას. არა, უშაქო, ზასო ჩუმათო, აი თევზი და ხუთი ცალი ყავდა დიდი კობრები დაჭერილი. სხვა თევზის სახეობა და მოხვია დამშვიდობა წავიდა მეთქი გავყევი ჩუმად ვეუბნები მეთქი ჩუმად რატო შვებით ხო და არ შეიძლება მამის დაჭერა მოკლედ მომიცილა წავიდა და მოვიდა ერთ-ერთი სახელმწიფო არ დავასახელებ ადამიან რომელიც ქალაქში სწავლობდა და პარალელურად მე გვიმასპინძლა და ასე უთხარით რომ შოთა ქვია და ასე თევზი დავიჭირეთ რას ლაპარაკობ ბაცო რა ქენითო რა ქენითო თევზს დაიჭირეთ აქ ამ ტბაშიო. ხო მე უთხარ თევზს დავიჭირეთ. თუ ძმა ხარ, მაგი მეორე თუ არ ხარ. თქვენ ახ ბავშვები ხართ. კიდე კაი ვარ დაგადგენ. რა ხდებოდა მე უთხარ. 50 მარკა უნდა აგვეყო ერთ კონცერტზე. ანუ ერთი კონცერტი უნდა გვეწეო. 500 მარკა არისო ერთ თევზზეო. ოთო. მე უთხარი ბევრი ყავს და 50 აცურათო გეუბნებიო მაგიო. ვინმე ხوار დაგიან კამერებიო. არა მე ვთხარ ჩუმად რაღაცას ჩათვალე 2 წლიანი გიკავა ხელშიო. ქუთაისურად გეუბნები და რა შეგიფარდებდე კიდე კაცმანეთ შეიძლება 5-მდე ასულიყო. ესე იგი ერთი თევზია და 10 მოცეკვავის ხელფასი. კი ძმაო. ამას ვინ უყურა და დილა. მადი უცებ ვიტყვი ახლა ცხონებული დათოზე. გავიგეთ რომ თევზი დაჭერა არ შეიძლება არა მშია და ქუთაისელი ვარ. მაშინ ახლა რაღაცა თუ არ გავაფუჭე, კაი გაგებით გერმანიაში. კაი გაგებით და ნაბდები გვაქვს აღებული ხანჯლურს ეკავდით მახსოვს და ცხონებული დათო აბულაძე წამოწოლია ბუნება უყვარდა აცხონოს მეთქვა მაგარი ადამიანი სული და გული ქართული ქუთაისის ქორეოგრაფიის ცეკვის რომელთანაც წლები გავატარე ვიცეკვე ვიმუშავე და მაგარი პიროვნება და ახალი გარდაცვლილია ეს და ნაბაჩი არის გახოვდა დათოსაც დათომ გაიგო ეს ყველაფერი კაცო და მიდი 20-ია და მიდი და აი ქართველი თმები ასე მოწეული და მეცო დილასო შენთან ერთად მითევზავებო მეუნება ღამე აი მე უთხარ წავედ დათო შეუშვი ეს შესასვლელებზე რო ვილაპარაკე წყალში შეწავდა და მე წავედი მეორე მხრიდან მოვადექი და მის საპირისპირო დიდი ტბა არის მაგრამ სიჩუმე სიწყნარი ნისლი რაღაცა ამოდის მზე ცოტა იწვერება და დათოს პური მივეც გამზადე და მე გაღმანაპირიდან იქიდან ვაკონტროლები დათოს და დილის 6 საათზე რა ხდებოდა ხო არ ვიცოდი და თურმე ამას გაორმაგებული ისაყავს დილის 6 საათზე შემოვლელი დათვის სასტავი რო იტყვიან ეგრე და დავიჭირე ერთი დავიჭირე მეორე და გავხედე დათოსთან
მიდის კაცი და მან დაიჭირა ერთი. დაიდო გვერდზე, ეს გაახვია, მაისურებში ვახვევდით რომ არ გადამხტარიყო, სად ქონდა რამე რო ჩაგვეყარა ვერცდავარ ჩუმად და არა და გვერდზე არის ყველაფერი, მაგარი, გამზადებული აბსოლუტურად, დაბაზანა, საფიფარეშო ყველაფერი, თავის მოსაწესრიგებელი, როგორაც გინდა, აი კომპლექსია უზარმაზარი და დათო ყვირი ვარ. იქიდან მიძახის, დათო დაცვა მოდის ვეძახ. დაცვა რა. დათო მოგადგა ვეძახი, დათო ჩაყოფილია, ხელი ელოდება, როდის დაარტყავს თევზი, ასე უთამაშებს იმას ასნასკას და დაარტყა და ადებს ხელზე ის გერმანელი. ახლა ასე ცხონებ. იაშვებიო. ჩაკრათიცე გაიხსნა ეს და მე ქართველი ვარ, ქართველი და ასე ორივე დიდი ხედა. ატაკ ამ ტბაში წალა ისხავს სახეზე. ქართველი ვარ, ქართველი, ბუნება მიყვარს, ბუნება და ისწორებს სამთვას და შვება და დათო რა შვე მეუთხარი 500 მარკა ბევრია მიძახის ერთი წავს და ჩააგდე წყალში მეუთხარი მატებს. ნუ ერთი სიტყვით გადავრჩით იმ დღეს, მაგრამ სამწუხაროდ გერმანელებისთვის იმ დღეს 1.50 კიდე მაინც დავიჭირე ჩუმად, მაგრამ იუმორს რომ დათოს დაანებეს და გიჟიაო. აი სუბძად შვება ეკაცი ხელს შვება ეს რუსტად აცხონოს აბანოები რა არის სიტუაცია. აი ყველაფერი აბსოლუტურად და მეო ქართველი ვარო, ბუნებაო და წყალი და იტა ისხამს ამ ტბის წყალს, სახეზე ისწორებს თმები ქონდა ასე და ნუ იუმორს როცა მიადგება რაღაცა და ზოგადად ახალგაზრდა თაობა მოდის ანსამბლში ხოლმე ყოველთვის. ერთადერთი რამე რაც ყოველთვის მახსენდება, ნუ ახლა დათოს რო დავინახე აქედან გაღმა უყურებ რასაც აკეთებს. მე ხო ჩემი დამემართა, მაგრამ წევარ და ხარხარებ იმ დონეზე, ნუ აგითხრათ, ავი, ეს იყო მე ხო გითხრათ იუმორის ნიჭი ეგეთ დიდად არ მაქვს, მაგრამ ეს ამბავი ნიჭი არა მაქვს იუმორის. ეს ამბავი თქვენო თვალით გეყურებინათ, ძმაო, ერთ-ერთი შედევრი იყო დათოს ამნაირი რაღაცები ახასიათებდა ზოგადად და ეს იყო შედევრი 2000 წელს საარბრუკენის იმ დიდ პარკში. მოფიქრება ხო უნდა რა. ხო მეთქი დათო თქონდა, ეს ხო ჩაიხსნა თითიდან ეს და რო ამოხედა ამას რა უნდა მოეფიქრებია მეტი თევზი იქ აყავს ერთი და დათო თევზი თქო და 500 მარკა ხო მინდა ხო 500 მარკა ერთ წელზე თქო და ინსტინქტურად კაცმა რო გააკეთა ამნაირი რაღაცა ნუ მე ჩემი ხო დამემართა და მე მეორე ხო დამემართა მეთქი რაღაც არ დაგვიჭირეს ახლა ვინ დაეძებს თევზაობას და რაღაც ნუ ასეთი ისტორია რომელიც ყოველთვის მახსოვს შეიძლება ბევრია ჩემ ცხოვრებაში ეგეთები რაღაცა რაც იმიტომ ძალიან ბევრს მოგზაურობდით ხო მაგრამ ეს არის ჩემთვის უნიკალური იმიტომ უნიკალური ადამიანი იყო დათო უნიკალური ხელოვანი და როგორც კი მის სიცოცხლეში ცოყვებოდი და სულ დამზდებდა მე გაჩერდიო და ეხლაც მაგიტომ მოგიყევით ეს ყველაფერი